ოჰო, ნახე ნინო რა კაია. აი აქ გამოგყვა ჭაც აქ ყოველთვის კარგი სუნი. იმიტომ რომ კაი ფქვილი გვაქვს, გენაცვალე. აი იქ რო ცხვება სუნი მოდის აქამდე. იმიტომ რომ მოტკბო გემოა, კარგადაა დაფქვილი, ხოროშია. ხო და ყველას გონია რომ მე გეტყვი, ყველას გონია რომ სიმიდი მოყავს შენ და ყანაც გაქვს. აქ არ მაყანა გურიაში. აქ მოყვანილი სიმინდი რა თივაზე გუმჟრალი იქნება. სიმინდი გურიაში, კახში. ნახე რა ფერი სულგუნია. მაი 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 მაი. პომიდორი არაა ჯერ ხარისხულა, კარდენახია. მერე კაი. ნახე რა კაია სუნელი აქ ნინო შენი ბიზნესი. ჩემი წავიდა ჩემი ბიზნესი. აყვავდა შენი ბიზნესი აყვა. ნახე დედაჩემმა რა გამომიგზა. ჩემ არ ძალმა მისი ჭირიმე. თეონამ გარეცხა მისი ხელი. ეხლა მაგის კეთება მაგარი ამბავი. ახლანდელი არა. აა არა. სამთრისაა ნინო. გადაიღე. შენ გენაცვალე. რავინა მიჩვეულია ხალხი შენ გაკეთებული ჭამზე. დღეს თუ იცი გაკეთებული ჭამე. სიამოვნებით. რა კაია შენ გენაცვალე. დღეს რეიზავ ჭამდე ტახტი. მე ჩანგრი. ჩანგრება. დღეს ვიპრანჭები და ვის ვეპრანჭები არ ვიცი. ჩვენ დაბადების დღე როა? ხო, ჩემ დაბადების დღე ვიპრანჭები. ხო. დღეს არის ზურიკოს დაბადების დღე. ერე ხო და დაბადების დღეზე ხელი ჭამა არ შეიძლება? ჩემმა შვილმა მკითხა დედაო დღეს დაბადების დღეო შენიო და ვინ მოვალ და არა ვინ დედა ხო ხედავ არ მემზადები მე გავიგეო შენ უხალხო დაბადების დღე გექნება ზურიკო შენ დღეს გაქვს უხალხო დაბადების დღე. ნინო იმდენი უბედურება ხდება. შენ მრცხვა რამის გაკეთება? ხო მართალი. ვიცი რა ის რომ ჩამოარდა გუშინ ისე ვინერვიულე წუხელის არავის არ უთხრა. ვიცი მე ტირობ საშინელება. შემეცოდა ეხა. ზოგჯერ მცხვენია კარგად რო ვარ. ჯერა? კი როგორც კარგი. მე უხერხულება რომ მე კარგად ვარ და სხვა ვერ ვარ ბოლომდე კარგად. იმიტომ რომ სხვა არაა კარგად. ვერ ვირგებ სიხარულს. იმიტომ ხარ დღეს ასე გაყოჩებული არა შენ წანაცვლი არა. აგებ ხომ მოვედით გამოვხდარ. კაია, კაი, ეგ უკვე კაია. დედას ხომ გაახსენე ხო გამოგიგზავნა კუპატი. უპატი და ფელამუში. რაიმე საყვარელი. სოფოს დაავალა, ცივი, გააცივე და ისე მიუტანეო. ფელამუში გამომიგზანა. აფერ უნდა უყვარდი ადამიანს, რომ ამ 40 გრადუსიან სიცხეში გამოგიცხოს აჩმა და მოგიტანოს ცხელი. შენ გენაცვალე, ეგ არის ტესტი, როგორ უყვარხარ ადამიანს, უნდა მიხვდე მაგის. სიყვარულის ტესტი. აბა რა. რომე გადაიღე. ამ დილას ადრე გამოვაცხვე, მომე გადავიყო, ჯერ გავსინჯო მე. თუ არ მოკლავს, მერე ჩვენ შევჭამ. ნინო, რა უქენი? სულ ღვინს უქენი? სულ ღვინს დავამატე, რომ იქნება ერთი არ გეიწელოს, ვაი შენ ყველი კარგად გააკეთილშობილოს მეთქი, მაგრამ არ უნდა იყოს უგემური. რა ის უგემური თაფთაფა. და თან რო წუხდა ნეტა არ რა არ მომივიდესო? არ მევიჯაყო. არ მევიჯაყო მე თქვები რა. მაგავრი არც ლაშია რა მშვენიერი გემრიელი დასმიდე? ნინო, დაშლილი ხომ არა თემები? არა, არა, არც ერთი. აი ამ ცარია. მშვენიერი. ძალიან მადლიერი ვარ, გულად ჩუყებული ვარ. ისე გენაცვალე. მართლა. პირველად მაქვს ასე პატარა მაგიდა. ბიჭო, შენ რომ არ დაბადებულიყავი, ნახე რამდენი რამე არ იქნებოდა. რამდენი არ იქნებოდა? გარდენი არ იქნებოდა და რა თავია, ხალხ სურათები არ ექნებოდა სახლში. ოჯახი არის საქართველოს შენს გარდენიაში გადაღებული სურათი არ აქვს. შენ ყველღან ხარ შეიცილი. ვინც ხარ თქვა იგივე. რუმსის ტერასაზე და გარდენიაში თუ არ გაქვს სურათი გადაღებულია, ლახა პონტიაო. ვინც ხომ დაწერა მას წინა. რა კაი ფორმატი მოვიფიქრე არა დაბადების დღეს, აგერ გზივა. ვინც მოდის ყველას ვთავაზობ, გამომვლელს ყაპრებში რომ არა, ფერა? იმასაც აჭამეო. ჩამვლელი? არა, იმასაც აჭამეო. გამვლელსაც, გამომვლელსაც შენ შეჭამე და კიდე დაგრჩესო. რომელ ღაპარში არ მახსოვს? კონკიას. დედამთილმა უფრო დედინაცვალმა უფრო მგონია კონკიას. 46-ის გაქვს, 46 და არც მჯერა. არ მჯერა. რა კაი პერიოდია, იცი? გადასარე. მე კარგად ვიზნობ თავს, მაგრამ თავით წუხარ, ბევრ რამეს წუხარ და ძალიან ნერვიული. ბევრ რამეს ნერვიული. რომ არ ვჩივი, ხომ არ ნიშნავს რომ არ ნერვიულობ. წინ ბევრი საქმეები გაჭამე. რაზე ხო გარე? თქვი, რაზე საქმეები იცი რა ნინო, გულწრფელად გეუბნები, არაფერი არ მერგება თუ გარეთ არა სიმშვიდე. ადამიანები რომ ერთმანეთს კეკობს და უახლოესი ადამიანები რომ ერთმანეთს ჭამს, მე ვკვდები. ისე ვკვდები, რომ ლოგინიდან ვერ ვკვდები. ჭამს და კარგავს. კარგავს და ჭამენ ცოცხლად. ხო და იმისთანებს უყურებ, აქ ჩემს ირგვლივ რომ გადარეული ვარ, გაშტერებული ვარ. ვერ მერგება ჩემი კარგად ყოფნა იმის გამო, რომ ჩემს ირგვლივ ბევრი არაა კარგად. ხო, მაგრამ ეს ისიც ხო ჭირდება ადამიანს ცოტა იმპულსი დადებითი, კარგი, აი თქვა ყველა გეუბნება რომ რა კარგი იყო თქვა შან ცოტა. ეს მაბედნიერებს, როგორი იცი როგორი მადლიერი ვარ. ადამიანს ცოტა დადებითი განწყობა. ძალიან მაგის გამო ძალიან მადლიერი ვარ, მაგრამ მინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს და ყველაფერი კარგად არ გამოდის. ნერვიულობ ის ბავშვები რომ ციხეში არიან, იმაზე ნერვიულობ, იმათ დედებზე ნერვიულობ. ამაზე ნერვიულობ, ყველაფერზე ძალიან ბევრ რამეზე შენ ხო იცი რა ხმა ლაპარაკი. ხო, არა, შენ საქმეს ხო არ გააჩერე. შენ სარგებლობ ახლა იმით რომ მე ლაპარაკობ. ღვინო მაქვს დალეული. ხო, ღვინო თორე ჩაფიდალი ორი ჭიქა დალეული. ხო და მალაპარაკებენ. გამარჯოს 51 წლის ზურიკო შევარდნაძე. ნინო, შენ თავადა ხარ ნინო? საქმე იცი. ნინოა თავადა ნინო. სიყვარული, ერთგულება და შრომა, რანა შრომია. ამ ეზოგარემოში, ამ ცარიელ თრიო კარტზე მოვიდა და ცარიელი რომ ყოფილიყო, რა ი ჩემი მასწავლებელიც მოდის ნანი. რაიმე ნანი ჭელიძე. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. იცი რა? გამარჯობა. ილოცა თქვენი მოსწავლის იუბილე. ვიღებ მოლოცველს. იცი რა, ესა გასწინი დვორში გიყიდე და სულ მეშინოდა რომ არ დაინახო. ხო და დიდი რამე კი არა. საჩუქარი ხომ მივიღე უკვე? რა მიიღე? რუმკა. ეს ზოგადად. გასწინი დვორში მიყიდა ლენინგრადში. რამდენი წისაა? 88. ორს იკლებს ზუსტად ვიცი. ეხლა აღარ ყვება. მოყოლილი აქვს 3000 მანეტი გადავიხადე დაკლებაში. ორი წელი დავიკელიო, ჩემთვის აქ მოყოლილი და ახლა აღარ ყვება. საიდან მოიტანე ამას წინათ მითხრა მკითხე. სოყორები ქალი. აგვიმარჯოს. ხორცისგან არის და არ გასწვი. ცოტა პამიდორი? არა, არ მინდა. რაც მომინდება, ავიღებ. ასე დავგეგმე დღევანდელი დღე. ქოცები დღის პირველ ნახევარში, ნაცები დღის მეორე ნახევარში. ნინო ჟურნალისტია. დიდი მადლობა. ემსახურა კაკებესაც, ემსახურა მიგონებს, გადაიჯეროს, რომ ასე მიგონებს. მე ხო ახლა კაკებესაც ეხლა გავუმარჯოს ადამიანებს შორის კაბულაი უხილავ ძაფებს, რაც ძალიან მყარია, ძალიან დიდია, არ ჩანს, მაგრამ ყველაფერია, ყველაფერზე მეტია. იმ სიყვარულს გავუმარჯოს და იმ ყველა ძაფს, რაც ჩვენ ერთმანეთთან გვაკავშირებს. ჩვენ ხო სხვადასხვა ურთიერთობებით ვართ. ყველას აი ჯგუფელია თქვენ მასწავლებელი ბრძანო. ბავშვი. ნახე დედაჩემმა გამომიგზავნა ფელამუში. ოი. დედის ფელამუში, ამაზე დადე. დედაჩემის ფელამუში სართულებიანი მაგიდა გვაქვს. ხო. სად? სართულებიანი მაგიდა გვაქვს. აი. და დედაჩემმა დეიბარა გაუცივეთ და ისე მიუტანეთო, გაუცივეთო. ცივიო რო ეამოს. ნინო, მე მგონი პირველი სუფრა შენ რომ არ გააკეთე და სხვებმა გააკეთეს. დედა რა მოგიღო. გადმოგიღო. აი მოდის. დღეა რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ზურას დაბადების დღეა. მეორე ხმა ზურიკო შენ გაჭერა სანთელი არ ჩააგდე. სანთელი? სანთელია პირში რომ შევიდოხარ. ბიჭო რა ამბავია, პატარა მოჭერი, სულთანია მოჭერი. ძალიან დიდი ამ ხელებს. ეს შენთვის ზურიკო. ვერ ვშობის მე. ვერ ვშობ.